ფესტივალ ღამის სერენადებიდან შემოსული თანხა ლეიკემიით დაავადებულ ბავშვებს მოხმარდებათ. საერთაშორისო ფესტივალის დაწყებამდე საქველმოქმედო კონცერტების შესახებ შეხვედრა გაიმართა. კონცერტები საქართველოს სოლიდარობის ფონდის საქმიანობას მიეძღვნება. ლიანა ისაკაძესთან ერთად საღამოებში მონაწილეობას მსოფლიოში ცნობილი სოლისტები მიიღებენ. Our pride and honor. ჩვენთვის უდიდესი პატივია და ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი საჩუქარია ქალბატონი ლიანას და მისი ინიციატივით შექმნილი მსოფლიო კამერული ანსამბლის ვირტუოზების კონცერტი, რომ ეძღვნება სოლიდარობის ფონდის საქმიანობას. დღევანდელი მდგომარეობით სოლიდარობის ფონდში საერთო ჯამში არის მობილიზებული 3 523 000 ლარი. საზოგადოებრივი მაუწყებელი ყოველთვის ქალბატონ ლიანას გვერდით არის. ეხლა თქვენ იცით, რომ სულ მალე დაიწყება ბათუმში ძალიან დიდი ფესტივალი, რომელიც მერე გადმოდის თბილისში. ეს ძალიან საინტერესო და ძალიან სერიოზული სერიაა კონცერტების და რაც ეხება აი ამ ივენტს, მთელი ეს შემოსავალი გადაეცემა ამ ბავშვებს.